თუ ეგრეა. თუ ეგენი არა უნდა მეთქოს, არც მე არავის არ ვეტყვი, ეს იორტიკა დავლი. ეხლა მთავარია რომ ეს თუ ამას არ იზავთ და წნევა არ დავარდება, ნახე რამდენი ხანია წნევა მოდის. თუ ეს არ დავარდა და ეს ახადეთ რომ ბუტყავს, შეიძლება რამე იაღლიში გაგიგონდეს რა, ასე რომ დაველოდოთ რა. ორთქლი აღარ ამოდის, ასე რომ ამის გასწრე ეხლა ბატონო დავით საშიში აღარ იქნება. გავსხენოთ. ა? გავშინჯოთ. ჯერ გაშინჯე, მერე განსხენე. გასტოვა ეგეთი არაფრის ქმელი საუბრები. ავხადო და ვნახოთ. აი ახლა კი დადგა ჟამი ჭეშმარიტებისა. კაი. ეს რა უხშივარი ამოვა, ჰა? ბატონო დავით. ოუ. ესა ნახეთ რა. მთელი ხორცი. რითი უნდა მოიო? მე მეგონა რომ ძვალს ხელს მოვყიდებდი, მაგრამ ხელს? მიდი, მიდი, მიდი. არა, ხორცი ჩაიშალა და ძვალი. მოდი ძვალი განვავდოთ ჩვენგან. აი ეს. ანუ მთელი ხორცი ჩაიშალა შიგნით. ოი. აი ეს. აბა უყურეთ ამას. ეს გინახნია. ა? ესე იგი შენ რა ნახე აქ რა ხდება?